მე არც იმ ქვეყნად ვარ და არც ამ ქვეყნად. საუბარი ძალიან მიჭირს, იმიტომ რომ არ ვარ მიჩვეული ჩემი განწყობის სხვისთვის თავის მოხვევას. მე მინდა რომ სიარული შევეკლო და დამეხმაროთ. მხოლოდ ერთ წამს შეუძლია ადამიანის ცხოვრება ჯოჯოხეთად აქციოს. ამიტომ ადამიანები უფალს მადლობას უნდა ვწირავდეთ მშვიდობით გათენებული ყოველი დილისთვის. მრავალი წლის წინ 23 წლის სიცოცხლით სავსე გოგონა როზა ავარიაში მოყვა. მანქანა ჰაერში ავარდა დიდ სიმაღლეზე და მანქანაში მჯდომი ულამაზესი, ნიჭიერი და სიკეთით სავსე როზას ცხოვრება ზუსტად ერთ წამში ჯოჯოხეთად გადაიქცა. არავის არ ურჩევ რომ ეს განიცადოს, იმიტომ რომ იმდენი რაც მე მოითმინე, ვერავინ ვერ მოითმინს ამას. მაგრამ რადგან ღმერთმა ეს განსასწრელი მე გამომიგზავნა, მე იდიდება უფალს. ცოტა ხნის წინ საბრალო როზას მესამედ ესტუმრა ვერაგის სიმსივნე. ქალის ამ ჯოჯოხეთიდან ამოყვანა შესაძლებელია. ამისთვის საჭიროა, რომ მუხლის სახსრის ჩანაცვლება მოხდეს იმპლანტით. ეს კი 50,000 ლარი ჯდება. ღვთისნიერო ადამიანებო, თქვენ მიერ გაღებული თუნდაც ერთი ლარი ძალიან მნიშვნელოვანია. იმპლანტის ჩასმის შემდეგ როზას ჯოჯოხეთი დასრულდება. უფალი არასდროს დაგივიწყებთ ამ სიკეთეს. სიცოცხლის მოყვარული ადამიანი არ მინდა სიკვდილს ნატრობდე. მინდა ცხოვრება გავაგრძელო, გთხოვთ დამეხმაროთ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.